Somalili მეკობრეების მიერ დატყვევებული 36-ვე ესპანელი მეზღვაური თავისუფალია. Ხომალდ ალაკრანას მეპატრონეების ინფორმაციით, მათ მეკობრეებს გამოსასყიდის სახით დაახლოებით 3 მილიონი ევრო გადაუხადეს. ესპანეთის პრემიერ-მინისტრი ხოსე ლუის როდრიგეს ზაპატერო მეზღვაურების გათავისუფლების ფაქტს პრეს-კონფერენციით გამოეხმაურა. ალაკრანას თევზსაჭერი ხომალდი უკვე უსაფრთხო წყლებშია გადმოყვანილი. Ეკიპაჟის ყველა წევრი ცოცხალი დაუნებელია. Пиратები, რომლებმაც გემი 6 კვირის წინ გაიტაცეს, ორი თანამებრძოლის მადრიდის ციხიდან გათავისუფლებას მოითხოვდნენ. ისინი ესპანეთის საზღვაო ძალებმა მას შემდეგ დააკავეს, რაც მეკობრეებმა 36 ესპანელი მეზღვაური დაატყვევეს. ესპანური სასამართლო დაკავებული მეკობრეების ექსტრადირების საკითხზე მუშაობს.